მეგობრებო, ახლა უკვე პოლონეთიდან მოგესალმებით. Მე ვიმყოფები პოლონეთის დედაქალაქში, ეს არის ვარშავა და დღეს არის პოლონელებისთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი დღე. არის პოლონეთის დამოუკიდებლობის დღე და ძალიან ბევრი ხალხი არის. თქვენ ხედავთ ახლა. ძალიან უხარიათ პოლონელებს დამოუკიდებლობის დღე. Romosat აღნიშნავენ 11 ნოემბერს. Რაც შეეხება პოლონეთის ისტორიას, მოდი ახლა ცოტა გადავავლოთ თვალი და გავიხსენოთ თუ რა ხდებოდა 1918 წელს, 1918 წლის 11 ნოემბერს. 1918 წლის 11 ნოემბერი პოლონეთის ქვეყნის აღდგენის თარიღია. პოლონეთს 123 წელი ჰქონდა შეწყვეტილი არსებობა პირველი მსოფლიო ომის დასრულებამდე, რადგან პოლონეთი დაპყრობილი იყო გერმანიის, ავსტრია-უნგრეთის და რუსეთის იმპერიის მიერ. საბოლოოდ პოლონეთმა მოახერხა ქვეყნის დამოუკიდებლობის მოპოვება და ამ სიხარულის აღსანიშნავად პოლონეთში 11 ნოემბერი არასამუშაო დღედ გამოცხადდა. საინტერესო არის ასევე ის, რომ საქართველოს პოლონეთის დროშა გავს ქართულ დროშას ფერებით, იმიტომ რომ წითელი და თეთრი არის პოლონეთის დროშა და ასევე ჩვენი ფერის, ჩვენი საქართველოს დროშაც არის წითელი და თეთრი, როგორც იცით. ასე რომ გვაქვს პოლონეთს და საქართველოს საერთო. და ესე მიუყვები ახლა. ეს არის საქართველოს ეს ადგილი არის ძალიან ტურისტული ადგილი არის. ეს არის ვარშავას ცენტრი, ახლა სადაც ვიმყოფები. ძალიან ლამაზი ადგილი არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი მოდის ხოლმე აი აქ ზუსტად აი ამ ადგილას. ეს ადგილი არის ვარშავას სასახლის მოედანი, სადაც აღმართულია პოლონეთის მეფის ზიგმუნდ მესამეს სვეტი. ვარშავას მოსახლეობისთვის საპატიო ადგილი უკავია მეფე ზიგმუნდ მესამეს, რადგანაც 1896 წელს პოლონეთის დედაქალაქი კრაკოვიდან გადმოიტანა ვარშავაში. ვარშავა არის პოლონეთის დედაქალაქი, მაგრამ როგორც ვიცი, ასევე პოლონეთის დედაქალაქი იყო დიდი ხნის წინ კრაკოვი. ასევე საინტერესო ფაქტი, პოლონეთი არის მსოფლიოში ფართობით 79 ადგილზე, ხოლო ევროპაში კი არის 9 ადგილზე. ჩემი აზრით ვარშავა, დედაქალაქი პოლონეთის არის ძალიან დიდი, მართლა დიდი არის, იმიტომ რომ როცა ჩამოვედი, ჩემი პირველი შეთანხმება იყო, რომ ეს რა არის? ძალიან ბევრი ხალხი. გარდა იმისა, რომ არის დამოუკიდებლობის დღე, დღეს პოლონეთში ძალიან ბევრი ხალხი არის ხოლმე, განსაკუთრებით ვარშავაში. პოლონეთი არის ცენტრალური ევროპის სახელმწიფო, რომელსაც დასავლეთით ესაზღვრება გერმანია, სამხრეთიდან ჩეხეთი და სლოვაკეთი, აღმოსავლეთიდან უკრაინა, ბელორუსი და ლიტვა, ჩრდილოეთიდან კი ესაზღვრება ბალტიის ზღვა. ეს კი არის წითელი და თეთრ ესე ყვავილში გაფორმებული სუვენირი და პოლონელი გოგოები ძალიან ხშირად იყენებენ აი ესეთ ძალიან ლამაზ დეკორაციულად გაწყობილ გვირგვინს, ასე ვთქვათ, რომელიც ძალიან პოპულარული არის პოლონეთში და სხვადასხვაგვარად გამიშვა კითხვა, რატო არის ეს ძალიან პოპულარული. ალბათ ლოგიკურია, რომ წითელი და თეთრი არის პოლონეთის დროშა და ამიტომაც იყენებენ წითელ და თეთრ გვირგვინს. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ცივა, მინდა რომ ვიყიდო ცხელი ღვინო, რომელიც იმედი მაქვს, რომ ცოტას გამათბოს. ნახოთ, როგორი იქნება.
ცხელი ღვინო პოლონეთში. Hi, can I have mulled wine, please? The small one. Yeah. Კითხე პოლონურად არის გჟანე ვინო. ცხელი აღმართო. ძალიან кайსუნია. Thank you. Მოკლედ ასე გჟანე ვინოთი პოლონეთში. ვარშავაში. ძალიან სიცივე არის მეგობრებო, მართლა ძალიან ცივა, ვერ წარმოიდგენთ ახლა როგორ ცივა, ხელები მაქვს გაყინული, რასაც ქვია, მაგრამ ძალიან მინდა რომ გაგიზიაროთ ჩემი ემოციები პოლონეთში, ვარშავაში და ამიტომ მინდა რომ ჩავწერო ვიდეო. ცხელ ღვინოს ქვია გლინტვეინი გერმანულად, ხოლო მულდვაინი არის ინგლისურად და ძალიან ბევრ ქვეყანაში, სადაც ძალიან ცივა, ძალიან პოპულარული არის ცხელი ღვინოს დალევა. ჩვენთან როგორც ვიცი არ არის საქართველოში პოპულარული, იმიტომ რომ ჩვენთან საქართველოში არ არის ესეთი სიცივე, ასე რომ ცივი ქვეყნები მიირთმევენ ცხელ ღვინოს. ძალიან ლამაზი არის ვარშავა. ჩემი აზრით, თუ გაინტერესებს, მართლა ძალიან ლამაზი არის და ასევე ხმაურიანია. საკმაოდ. თუ გიყვართ ხალხმრავლობა, ჩამოდით ვარშავაში და იქნები ბედნიერი. თუ გიყვართ ბევრი ხალხი და იმის შეგრძნება, რომ ჯერ კიდევ ცოცხლები ვართ, მიხედავთ იმისა, რომ არის პანდემია. ფაიმე ეს მეგონა მართლა ძეგლი. აი ახლა ხედავთ თქვენ და წინათ ვაპირებდი ფოტოს გადაღებას და ძეგლი კი არა, ადამიანია. კიდე кай ფოტო არ გადავიღე, არა და მეგონა იყო ეს რა ქვია. მართლა მეგონა. აი ნახეთ. ხელს დაუქნევ ხართ თუ დამიქნია ხელი. ჰაი. ხო ხედავთ აი. მოგესალმოთ. ხო, მეფიქრე ხო რომ შეირნოვდი? მეგონა რომ იყო მეგონა იყო ძეგლი. ხო და თურმე ყოფილა ადამიანი, ანუ ძალიან ცნობილი აქ ვარშავაში ესეთი ტრიუკები, ანუ დგანან ესე. ხო და ესე დგებიან რა და გონია რომ მართლა ძეგლია, მაგრამ ძეგლი კი არ არის, ადამიანები არიან, რომლებიც ესე ტრიუკებს აკეთებენ. ფოკუს მოკუს. ფოკუს მოკუს ვარშავა. ძალიან მაგარია. ასეთი არის ვარშავა, ძალიან მხიარული, ესეთი მხიარული ქალაქია სხვათა შორის. ძალიან მომწონს ესე მხიარულობა, შეიმჩნევა, აი მიხედავთ იმისა, რომ სიცივეა თვითონ ვარშავაში, არის თვითონ ხალხიც რაღაცნაირად, აი დადებითად მხიარულად იღიმებიან, უხარიათ ცხოვრება, მღერიან. Czy karci skręcić, czy nożem zabić? Podaj bym przyszedł pod twoje progi. Podaj bym złamać obydwie nocy. Ach, jak ochrony, to jest zbrania. Co z nami będzie? Moklet, zasiad kłowy wycip olonu renaze. Wycie dzień dobry, promylis nisznaus, hamarczobas. Proszę bardzo, romylis nisznaus, arapris. ახლა ვისწავლე კიდევ ეს არის სიტყვა გრაჟნე ვინო, რომელიც ნიშნავს ალბათ ცხელ ღვინოს. Ну, გრაჟნე ალბათ. რაღაცნაირად თითქოს ოდნავ გავს რუსულს, მაგრამ ძალიან არა, იმიტომ რომ რუსული კარგად მესმის, მაგრამ პოლონური ნაკლებად, ანუ ძალიან კარგად არა. მაგრამ სხვათა შორის პოლონელებსაც აქვთ ეგ სიტყვა ულიცა, რომელიც რუსულ ენაზე ნიშნავს ქუჩას და ასევე ხორვატიაში თუ გახსოვთ ჩემი ვიდეო, ნიშნავს ქუჩას, ანუ რაღაცნაირად ეს ქვეყნები ხორვატია, პოლონეთი, რუსეთი, მაინც რაღაცნაირად თითქოს და
ენაში გავს ერთმანეთს. Ну, ქვეყნებს ვერ ვიტყოდი, მაგრამ ენის მხრივ კი რაღაცნაირად გავს. Უკვე მოსაღამოვდა პოლონეთში. ნახოთ როგორი არის საღამო პოლონეთში, ვარშავაში. დღეს არის ძალიან ისეთი მხიარული დღე, იმიტომ რომ ყველას უხარია რა თქმა უნდა პოლონეთის დამოუკიდებლობა. ყველა დადის ესე დროშებით ხელში. ჰერი, ჰერი. თავისუფლებისკენ. Полоночи арвисат. Ромел музикас моусмина, амтора ძალიან ბევრი აქტივობაა დამოუკიდებლობის დღეს. როგორც ხედავთ. დამოუკიდებლობის დღე, ასე აღნიშნავენ პოლონელები. ეს იყო ვარშავა, პოლონეთი, მეგობრებო. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყურებთ და ხართ ჩემთან ერთად ისევ დღემდე, 2021 წლის ნოემბრამდე. ძალიან დიდ სიხარულს და პოზიტივს გიგზავნით ვარშავიდან. და ასევე ძალიან დიდი მადლობა იმათ, ვინც გამოიწერა ჩემი არხი. და აუცილებლად არ დაგაუწყდეთ დალაიქება ვიდეოსი, რა თქმა უნდა, თუ მოგეწონათ. მე კი დროებით დაგემშვიდობებით დოვიდენია, შეხეთშორის დოვიდენია, ასევე იყო ხორვატიაში ნახვამდის, ასე რომ პოლონეთშიც დოვიდენია, როგორც ვიცი, ნიშნავს ნახვამდის. აბა, კარგად, დოვიდენია.